შეიძლება რამდენიმე წუთი. არ უნდა რომ შენობაზე რამე იყოს რა. აპოლიტიკურია. შეიძლება 20 წუთი რაღაცა. აი ეს ევა წაიცა. ჩაცახები ხარ? აი ბაბუა. თქვენ არ ერევით პოლიტიკაში პატივცემულო? არა, ქართველი უფროსობა არ ერევა, ხო? ჩამოვიდა დასვის უფროსი ყოფილა ზესტაფონები. ჩამოვიდა ეს უფროსი და ჩამოვიდა დიეს. მიავდექი და მივიდით კიდე და გავაკეთე გუში ისე გუში. აი ეს გუში ჩამოვიდა და ეს კიდე მეორე ხო, კი ბატონო, ხო და ასე იმ დღეს გუშიაც უთხარი თეზას და მივიქცევით ასე უსიძისო და უნამუსო. დროში არაფერს ამაშენებს. ეს არის კერძო საკუთრება და შესაბამისად არავითარ შემთხვევაში კერძო საკუთრება არ არის ბატონო. კერძო არის ამ კაცის ეს მაღაზია. ეს პირადად ეკუთვნის მას. მე მისდევი სხვა ვყიდებ დროშას. ეგე ბატონო. აი მაღაზიის სიმაღლე. არა აქვს უფლებას მაგას ტაბაკს დაებოქრა იმის დეპუტატის კანდიდატობის დეპუტატის დროს გამოკიდა კარი და დაებოქრა რომ შედო 2 ოქტომბრის შემდეგ დაგიხურა მაღაზია რა უფლება დაუყროს ვიღაცა რაღაცა ქვია დასვის უფროსია თუ რაღაც მაგრამ ეგ კაცი რაღაცა ვიღაც ყოლია უშრებაში და ამით იწიმება მაგის გაჭიმა არაფერს არ მიმასიებე და არც ქართველმა გამოვიყვა თელ ქალაქს მე ამათ არ შევუშვით ესე კეთილობის არ შედებული საკუთრება ჩემი არის და ვინ ფიქრობს და ვინ რა ფიქრობს ახლა მაროლიდან ეს სხვა ამბავია და ეს მაგას რაღაც უნდა ისე ფიქრობს მილიციის მოადგილეა ერთი მოადგილე ერთია მოადგილე ჭიათურაში ესე იგი მილიციის უფროსი და მილიციის მოადგილე ეს იყო მილიციის მოადგილე დავალებით და მეორე იყო მესამე იყო მაგრამ მესამე უფრო უწინააღმდეგობას არ მიწევდა და უნდა ჩემი წაყვანა და მაგ გამათრიეს აქიდან. მე ჩემი ქალზე დაშიშილობა იყო და იქიდან ორი თანამშრომელი ვარ მომხმარებოდა, ჩემი ქალი არ მომხმარებოდა, მე კიდე ორი ბიჭი გამოჩნდა, უნდა შევედეს მაშინაში და ხელისი გადამიტრიალეს ასე ერთი მეორე და ასე ძალადობით უნდა. კი, თქვენ შეესწალით მას? ჩვენ შევეწარეთ იმას, რომ ხვალ გამელიქიჟული არის და რა ხდებოდა დაჟინდოდა შედეგად მათანაში თუ მე ვიცი რა ხდებოდა. ჭიათურ მანგანუმს, პატარეთის მაღაროს. ჯორჯელ მანგანეზის. ეს პლაკატები რო არის გაკრული, არის მიზანშეწონილი. სხვა პლაკატები არ გააკრევინეს, ესე გავიქცე. მე არ ვიცი გააკრევინეს თუ არა, ვერ გეტყვით. ვის ეკუთვნის ეს შენობა, თუ შეიძლება რო გითხრათ? ეს შენობა არის ჯორჯელ მანგანეზის? კი. რა მაინტერესებს აი ეს პლაკატები? სხვა პლაკატები არის გაკრული აქ სადმე? არა. თითქოს არ მისცეს უფლება. არა. არ მისცეს? არა, მგონია. და ამათ რატომ მისცეს მაშინ? მე რა ვიცი ახლა რა ჩემი საკითხი.